26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს სოფელ სულცხვაჩის ციზეიმეს. Ეს დღეტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიცემ და ქართული ოცნების მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატმა რობიზონ გვენეტაძემ სოფლის მოსახლეობასთან ერთად აღნიშნა. ელისო ჩაფიცემ და რობიზონ გვენეტაძემ საზეიმო ვითარებაში საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში გარდაცვლილთა მემორიალი გახსნეს და მოსახლეობას სიტყვით მიმართეს. მათ ასევე სოფლის მოსახლეობას სულცხვათის მაჟორიტარი კანდიდატი გაგა ჩიხლაძე წარუდგინეს. ეს არის ის სოფელი, რომელმაც პირველ რიგში სამამულო ომს შესწირა 6 ადამიანი და ამ ადამიანებმა მოახერხეს, რომ გაეერთიანებინათ სამამულო ომში დაღუპულები, საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში დაღუპული ადამიანები, როგორც 9 აპრილს, ასევე 91 წლის აფხაზეთის კონფლიქტში და 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომში. მაგრამ ჩვენ უნდა დავასრულოთ სისხლის ხვრა, ტკივილი და შენოთ ეს ქვეყანა, იმიტომ რომ ცოცხვაც ძალიან ბევრი სოციალური პრობლემა აწუხებს და ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ამ პრობლემების მოგვარება, მაგრამ მთავრობა მუშაობს ძალიან აქტიურად. წელს ცოცხვაჩი უნდა დაიგოს 2 კილომეტრამდე ბეტონის გზა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ 2-3 წლის განმავლობაში ეს ადამიანები უგზოობის პრობლემას დაასრულებენ. რა შეეხება იმ ადამიანს, რომელიც კოალიცია ქართულმა ოცნებამ წარმოადგინა სოფელ ცოცხვაჩი, ეს ადამიანი გახლავთ გაგა ჩიხლაძე. ამ სოფელში ყოველდღიურად ძალიან ბევრ რამეს აკეთებს იმისათვის, რომ გადაარჩინოს სოფელი, აგზრდის საკუთარ შვილებს და სწორედ ასეთ ადამიანებზეა, ასეთ შრომელ ადამიანებზე არის და მებრძოლ ადამიანებზე დაფუძნებული ჩვენი ქვეყანა. მე მინდა, რომ მას ვუსურვოთ ძალიან დიდი წარმატება. ჩვენ დღეს გვახლავს ქართული ოცნების გამგებლობის კანდიდატი ბატონი რობიზონ გვენეტაძე. მე მასთან დაკავშირებით მხოლოდ ერთი სიტყვის თქმა შემიძლია. ეს არის მშენებელი კაცი, რომელმაც იცის სამოქალაქო მშენებლობის გამოცდილება აქვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტყიბულის რაიონისთვის, სადაც ძალიან ბევრი შენობაა დანგრეული და ძალიან ბევრი გზაა გასაკეთებელი. სასევანო მისია ჰქონდა, დამევალა, გამეხსნა ობელისკი, რომელიც ეძღვნება დაღუპული გვირების ხსოვნას, სამამულო ომის და ასევე 9 აპრილს დაღუპული და აფხაზეთის ომის. როცა სოფლის თავკაცები ფიქრობენ ესეთ ფაგის თემებზე, რასაც ქვია ჩვენი გმირები და მათი პატივისცემა, მათი ხსოვნის, ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია, რომ კულტურის მაღალი მაჩვენებელია თვითონ და დღეს ჩვენი ჩამოსვლის მიზანიც ეს იყო. რაც შეეხება მეორე მიზანს, გვინდოდა გავცნობოდეთ აი სოფელ ცუცხვათის ამ უშენიესი მხარის პრობლემებს. გაგვესაუბრა ადამიანებთან, მისთანაც ჩვენ მოგვიწევს არჩევის შემთხვევაში ძალიან ახლო ურთიერთობა. მიულოცა ჩემს თანასოფელებს დამოუკიდებლობის დღეს. მომავალი გეგმები არის მთავრობასთან დაკავშირებით აახლოება ხალხიდან ხიდით მთავრობამდე და რა ვიცი, მეგონი ერთადერთი მიღწევა ჩვენთვის სოფლისთვის იქნება ის, რომ შევძლოთ და დავაგოთ გზა. ვისურვებ, რომ ბედნიერ საქართველოში გვეცხოვროს, აი არ ყოფილიყოს ნამდვილად, აი ასეთი მართალია, მარადუკდავები არიან და გმირები არიან, მაგრამ ისე გვეცხოვროს, რომ არ მხოლოდ ეს ასეთი დაღუპულები და ომები გვაცილოს ღმერთმა. რა ვიცი, რაც შეეხება ჩვენს მომავალს, იმედის თვალით ვუყურებთ ნამდვილად და ჯერა ალბათ, ასეც გვეუბნება ქართული ოცნება, ვენდობით ნამდვილად და ალბათ ამნოდობას გაგვიმართლებენ და ჩვენს იმედებს გაამართლებენ. დღეს მნიშვნელოვანია იმდენად ეს დღე კიდე, რადგან აქ სოფლის ცენტრში გაიხსნა მემორიალური დაფა, სადაც გახსენება იქნება გამვლელ გამოვლელი, ყველა დაინახავს ომში დაღუპულებს, 9 აპრილს დაღუპულთა სტენდი არის და აქ არის ჩემი შვილი დათო გამთელიძე, პოეტი, მხატვარი, რომელიც აფხაზეთის ომში დაიღუპა. მოგვიანებით ცუცხვათის სასოფლო კლუბში საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი საზეიმო კონცერტი გაიმართა, რომელსაც სხვა მოწვეულ სტუმრებთან ერთად ელისო ჩაფიცეც დაესწრო.